ჩაწოდება და ანგარიში გაიხსნა 1-0 0-1 უпростоდ ვიჯორჯიას ფეხბურთელები კვარაცხელია გატანილი გოლის ავტორი მეტრის მე-11 წუთი კვარაცხელია 0-1 აშკარა იყო ეს შეცდომა მეორე გამოდი თამაშობა გამოდება კარალი სამაგარი გომარობა ძალიან კარგი ჩანდა სიღრმეში დავიე avec moi tu m'as dit oui chérie pourquoi pas mais après tu te caches quand j'arrive à voir tes pas tu m'as dit oui Thank you.